Temur Karbaia cemit mokles, cnobilia ekspertizis daskuna, romelic milicielebis mier nacem sakartvelos mokhalakes droebit okupirebul Abkhazetshi chautares. Am dromde saokupatsio rezhimi zaladobis pakts malavda da gavtselebul ganzkhadebashi erti sitqvitats ar khondat nakhsenebi, tumtsa ekspertiza machvena rom akhalgazrda katsis sikvdilis mizazi soret milicielebis isastikia. Temur Karbaia dges okupirebuli galis sopel tsartsheshi ukanasknel gzaze gaatsile. Irakli Baghdadze arkvavs ra akhali detalebi ikveteba okupirebul territoriaze mormukhtar mkvelobastan dakavshirebit akhla is shemogvierteba pirdapir etershi gismet Irakli. Თავდაპირველ დაიწყებს სწორედ ექსპერტიზის დასკვნით. Დოკუმენტი რამდენიმე საათის წინ გახდა საჯარო და სწორედ ამ დოკუმენტით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ 53 წლის საქართველოს მოქალაქე ვიტალი კარბაია დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში საოკუპაციო რეჟიმის მილიციელებმა მოკლეს. Თუ აქამდე საოკუპაციო რეჟიმი ამტკიცებდა, რომ კარბაია გარდაიცვალა, ახლა დანამდვილებით შეგვიძლია თქვა, როგორც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა და ასევე ქართული ოცნების ხელისუფლების ლიდერებმა, რომ კარბაია ბუნებრივი სიკვდილით ნამდვილად არ გარდაცვლილა, ის საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებულმა მილიციელებმა მოკლეს. დოკუმენტი, როგორც გითხარით, რამდენიმე საათის წინ გახდა საჯარო და ადგილობრივები, რომლებიც უკვე იცნობენ ამ დოკუმენტის შინაარსს, ამბობენ, რომ ამ დოკუმენტში პირდაპირ წერია, რომ ექსპერტიზამ დაადასტურა, რომ კარბაია ცემის შედეგად მიყენებული დაზიანებებით გარდაიცვალა. მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს მოქალაქე შემოწმების მიზნით გააჩერეს საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებულმა მილიციელებმა დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში და სიტყვერის შეურაცხყოფის შემდგომ მას მრავლობითი დაზიანებები მიაყენეს, რის შედეგადაც ის მოკვდა. კარბაია დღეს გააცილეს უკანასკნელ გზაზე, ის საგვარეულო სასაფლაოში დაკრძალეს და კიდევ ერთი საინტერესო გარემოება არის ამ საქმეზე. არსებული ინფორმაციით კარბაიას მკვლელები მალევე დააკავეს, თუმცა როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ზარაქუა, კვეკვესკირი და აბშილავა მალევე გაანთავისუფლეს ეგრეთ წოდებული დროებითი მოთავსების იზოლატორიდან. Შესაბამისად, ახლა ჩნდება მთავარი კითხვა, რა პოზიცია ექნება თავად ქართულ ოცნებას, მოითხოვს თუ არა იმ ადამიანების სათანადოდ დასჯას, რომლებმაც საქართველოს მოქალაქეს სასტიკად მოკლეს. Gushin Sagamos, Galis administrației Suprosma, Constantin Piliam, Moitova, Karbaias, expertiza. Da, s-a zgălit că da, s-a zgălit că da, s-a expertiza, s-a dat da, sturda, rom, is, carta izvala, იმ ცნობილი ფაქტის შემდეგ, როდესაც ეგრეთ წოდებულმა მილიცონერებმა ეს ადამიანის ცემა და ამის შედეგად ის გარდაიცვალა. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას ყველანაირი რესურსი და რიჩაგი გამოიყვანოს იმისათვის, რომ ეს ადამიანები სამაგალითოდ იყვნენ დასჯილები, რათა ეს ფაქტი არ გამეორდეს. ფაქტია, რომ ვერ აკონტროლებენ სიტუაციას. ფაქტია, რომ ესეთი სისასტიკე ხდება. Ну, ამას შეფასებასაც არ დავარქვიო, რომ კითხვას დაუსვავდი. კითხვას დაუსვავდი პირველ რიგში იმ რეჟიმს, იმიტომ რომ არ შეიძლება უკვე დეფაქტოც არა, დეფაქტო ხელისუფლებაც არა. ეს უკვე ალბათ საოკუპაციო რეჟიმია და იმ საოკუპაციო რეჟიმის მსახურები არიან. საქართველოს მოქალაქე 53 წლის ვიტალი კარბაია დღეს გააცილეს უკანასკნელ გზაზე, როგორც გითხარით, საოკუპაციო რეჟიმი ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ საქმეს საგულდაგულოდ მალავდა, თუმცა მას შემდეგ, რაც ექსპერტიზის დასკვნა გახდა ცნობილი, ახლა ბუნებრივია ისინი უნდა გადავიდნენ ქმედითი ნაბიჯებზე და შესაბამისად საქართველოს ხელისუფლებამაც უნდა მოითხოვოს იმ ადამიანების დასჯა, რომლებმაც 53 წლის საქართველოს მოქალაქე დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში სასტიკად მოკლეს. Მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Goris Mochidave, Meris Sahalzlo Sachukari Sajaro Mohelevs, Vladimir Khinchegashvili, თანამშრომლებს ახალისებას და პრემიების დარიგებას პირდება. Მან პირობა დადო, რომ თუ ბიუჯეტში ნაშთი დარჩება, საჯარო მოხელეებს ახალფასო დანამატებს მისცემს. Წინა წლების პრაქტიკა აჩვენებს, რომ მერი ამ მხრივ გულუხვია და ასობით 1000 ლარს ბიუჯეტიდან პრემიებში არიგებს. Ღარიბი ხალხის მდიდარი ხელისუფლება კოლოსალურ თანხებს ხარჯავს საახალწლო ღონისძიებებზეც. Სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი ადამიანების დახმარებაზე კი ათჯერ ნაკლებს. ეკუთვნით თუ არა გორელ ჩინოვნიკებს პრემია, რას ფიქრობს ხალხი და რა შეფასებები კეთდება ოპოზიციაში? გიორგი ახალკაცი გვერდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. Გისმენთ, გიორგი.
Iar tătia Goris municipalității Smerma Vladimir Hinchegașul ma adgilobriv medias ucai dau dastura rom tina saahatlot tanamshromlebis tsakhali sebas gegmavs da premias miigeben rogorc meris tanamshromlebi aseve ispirebi romlebits mushaoben merias dakvemdebarebul sabiudjeto organizatsiebshi saubaria sipepsa da aipebze romelic dziritad shemtkhovashi kartuli osnebis partaktivit aris dakomplektebuli da ik dasakmebuli adamianebi khelpasats kholot partiuli morchilebis sanatslot Am pact a proteste bine adgilobrivebi, da se ve opozițiuri, partia bistarmo madgenlebi, rogorc isini amboben, meria sara cu sacme iserom, cinovnic ebman, necina sa halclot, gildo ebi da premie bi miro, nisini a se ve a proteste bine impactrom, goris municipalitetis meris gadat spatilebit, sa halclot, gana tebebze, da concert, istui sa adgilobrivebi, biugeti dan, gamu copiliari, sama soția ta si larida, estanha atcer. Metia, socialura dauțuali adamianebis dahmarebaze, gamokopil tanhaze, socialura dauțuleps, goris municipalitetis, meria, ehmareba, odda atiat asilarit, sama sam de socialura dauțuali, asilaris produkts mireps, țina sahatut. Never ხვდები საერთოდ პრემიები რა საჭიროა, როდესაც მოქალაქეები ზუსტად იმაზე წუხან, რომ მერიასთან კომუნიკაცია არის შეუძლებელი თითქმის. Პრობლემასთან დაკავშირებით, როდესაც მიდიან, მათი კარი არის დახურული და ამის ფონზე, როდესაც როგორც მერია იღებს ასევე ამ საახალწლო პრემიას, ისე მერიის თანამშრომლები უბრალოდ წარმოუდგენელი არის ჩემთვის, რატო რის გამო იღებენ, როდესაც ქვეყანას ყავს და ჩვენს ქალაქს ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი საოკუპაციო ხაზთან გავიდეს, მოკითხო მათ პრობლემები და კითხოს რა ჭირდებათ ამ საახალწლოს ზოგოჯახში ნაძვის ხეცარიდგმება იცის ამის შესახებ საერთოდ ქალაქის მერმა დღეს რაღაცის აღნიშნა ზეიმი ამდენი ფულის ხარჯვა და პრემიები არის ამარზენი და სამარცხინო ჩემი მხრიდან იმიტომ რომ აგერ ოკუპირებული ტერიტორიები ხალხს იტაცებენ გინტური მოგვიკლეს ამდენ გმირებს გვიხოცავენ იქ ამ დროს პრემიების გაცემა თან უზარმაზარი პრემიების და ამდენი ფულის ხარჯვა ეს არის ჩვენი დაცინვა უბრალოდ ჩვენ ბევრად მეტი და ბევრად მნიშვნელოვანი პრობლემა გვაქვს უფრო დღეს ვიდრე ეს საახალწლო პრემიები რა. ჩემი აზრით, ანუ კარგი ეს განათებები, მეც მომწონს რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ის ადამიანები, რომლებიც გაჭირვებულები არიან და არ აქვთ საშუალება, რომ რაღაცა იყიდონ, ეს ელემენტარული პურის ფულიც არ აქვთ, ცუდია, რომ ანუ მერი არ ფიქრობს ამაზე, რომ ადამიანებს დაეხმარონ და ამაში ხარჯავენ ფულს, რომ სილამაზე იყოს და ასე შემდეგ. Momțos, magram, uprogami hardabodoro, aisa gasa gamukoplitanha, gadaeces, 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 Goris municipalitetis usakmuri meri imis natsulad rom asobit gaqirvebul ojaxze da socialurad dautsul ojaxebze zrunavdes is mogzaurobs khan okupant rusetshi da khan azior kveqnebshi da goris biudjetit romelits khalkse kutnis da romelits khalkhi unda finansdebodes samtsukharot is afinanseps sakutar natisaveps akhloblebs da sajaro mokheleebs goris meriashi vitsit rom nepotizmi aris goris mers Vlado Khinchegashvilis dasakmebuli qavs sakutari akhlo ლები ნათესავები და ძმაკაცები და რა თქმა უნდა გორის ბიუჯეტსაც უნაწილებს მათ. იმ სიტუაციაში, როდესაც ამდენი მშიერი ბავშვი ყავს გორის მუნიციპალიტეტში, ცოტა უხერხული უნდა იყოს გორის მერისთვის და მათი თანამშრომლებისთვის ამ პრემიების აღება, იმიტომ რომ პრემია ნიშნავს იმას, რომ მათ უკეთესად შეასრულეს დავალება და ამის გამო მერი აჯილდოვებს მათ, მაგრამ მე ყოველდღე ხედავ და დავდივარ ქალაქში და ხედავ იმას, რომ ნამდვილად Goris meris tanamshromlebi tu sxedan otakhebshi da garet ar gamodian, amitom chemi azrit mat es premiebi da jildoebi ar ekutnit. Gasuli tlebis praktika guichvenebs rom Goris municipalitetis meri Vladimir Khinchegashvili sakmaot gulukhvi aris, rodesats sakme ekheba saakhaltslo premiebs gasul tses Lado Khinchegashvilma asobit sajaro mokheles gamouzera saakhaltslot premia, rashits biudjetidan titkmis 1 milioni lari dakharcha. Madloba Goridan Georgi Akhalkatsi saubrobda pirdapir etershi.
Istoriului summit-ii s-a îndrom de uțnobii detalii. Europele liderebi media sculuarul informația sucobian rogur dai gegma. Viktor Orbanis darbazidan gaqvanis egrets odebuli spec-operația. 27 წევრი სახელმწიფოს პირველი პირები თვეების განმავლობაში დიდი გამოწვევის წინაშე იდგნენ. Თუ უნგრეთის პრემიერი უკრაინის გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყების საკითხს ვეტოს დაადებდა, მთელი გაფართოების პაკეტი კითხვის ნიშნის ქვეშ დგებოდა. Ჩიხიდან საბოლოო გამოსავალი კი გერმანიის კანცლერმა იპოვა და ორბანს დარბაზის დატოვებისკენ მოუწოდა. Დეტალებს ოლაფ შოლცი და ემანუელ მაკრონი იხსენებენ. Რასწყობიან ევროპელი ლიდერები პირველ წყაროზე დაყრდნობით ევროკავშირის სამიტის კულუარულ ამბებს ნათია ქოქოსაძე მოგუყვება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. Tatia, europeli liderebi im detalebze saubroben tu ra xteboda realurad evrokavshiris kuluarebshi da rogor shezles mat evrokavshiris gaphartoebis paketis kenchis qris chixidan gamoqana rogor tsukve tsnobili aris Viktor Orbani da rogor tsitsis makurabelmats Viktor Orbani iqo mozina agmdege ukrainis evrokavshirshi gaatsevrianebis shesakheb molaparakebebis daatsqebis tvis khmis mitsemaze da shesabamisat iqo Molodini imisats rom shesadzloa ungretis premieris gamoeqe ნებინა ვეტოს, სწორედ ამიტომ ევროპელი ლიდერები სამიტამდე გარკვეული პერიოდით ადრე უკვე მსჯელობდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა გზა უნდა გამოენახათ იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში გაფართოების პაკეტი შემდგარიყო წარმატებით. Სწორედ ამიტომ სამიტამდე ბრიუსელის სამიტამდე სულ ცოტა ხნის წინ ერთგვარი გამოსავალი იპოვა გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა. ევროპელმა ლიდერებმა თავდაპირველად სთხოვეს საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს საკითხში დახმარება და სწორედ ამ მიზნით სამიტამდე რამდენიმე დღით ადრე ემანუელ მაკრონმა ვიქტორ ორბანი მიიწვია პარიზში ელისეს სასახლეში. მოგვიანებით კი ვიქტორ ორბანს შეხვდნენ უკვე ევროპელი სხვა ლიდერებიც და იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში დაერწმუნებინათ ვიქტორ ორბანი, რომ არ ეთქვა უარი კენჭის ყრაში მონაწილეობაზე და მიეცა ხმა უკრაინის სასარგებლოდ. საბოლოოდ კი მოვლენები ისე განვითარდა, რომ ოლაფ შოლცმა კენჭის ყრის დღეს დარბაზიდან ფინჯანი ყავის დასალევად გასვლა შესთავაზა უნგრეთის პრემიერ მინისტრს და სწორედ ამ მომენტში უკვე დამტკიცდა ევროკავშირის გაფართოების პაკეტი, რომლის კენჭისყრის დროსაც დარბაზში უკრაინის ნაწილში კენჭისყრის დროს დავაზუსტებ, დარბაზში არ იმყოფებოდა უნგრეთის პრემიერ მინისტრი და შესაბამისად გაფართოების პაკეტი შედგა. შედეგად კი უკრაინამაც და მოლდოვამაც დადებითი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება მიიღეს და რა თქმა უნდა საქართველომაც კანდიდატის სტატუსი მიიღო. ამ გზით, კერძოდ დარბაზიდან ფინჯანი ყავის დასალევად ვიქტორ ორბანის გაყვანით, ევროპელმა ლიდერებმა შეძლეს ერთი მხრივ სიტუაციის განმუხტვა, უხერხული სიტუაციის განმუხტვა კენჭისყრის დროს და მეორე მხრივ შეძლეს, რომ გადაერჩინათ გაფართოების პაკეტის კენჭისყრის პროცესი და გამოსავალი მოეძებნათ. Unionsfreundlichen Verhalten. Საკავშირო მეგობრული ატმოსფეროს სულისკვეთებით მე შევთავაზე უნგრეთის პრემიერ-მინისტრს, რომ მისი არ ყოფნის დროს ამ გადაწყვეტილების მიღება შეგვეძლებოდა. ის დაფიქრდა წინადადებაზე. მე ვთხოვე ერთი წუთით დაფიქრებულიყო და სპონტანურად არ ემოქმედა. შემდეგ მითხრა, რომ სურდა წინადადების მიღება. შემდეგ კი მივიღეთ გადაწყვეტილება ოთახში მყოფმა 26-მა ქვეყანამ. ეს ხდება უამრავ დემოკრატიულ პროცესში, როდესაც თქვენ ეხმარებით ერთმანეთს იმის თქმით, რომ ნამდვილად არ ვეთანხმები, მაგრამ არ მინდა საქმეების შეფერხება. ეს არის ის, რაც მე ვურჩიე უნგრეთის პრემიერ-მინისტრს და მან ეს მიიღო როგორც მისთვის შესაძლებლობა. თუმცა ეს არ არის ის, რაც ყოველჯერზე უნდა მოხდეს. ჩვენ აუცილებლად ერთად უნდა გადავწყვიტოთ საკითხები. სამიძე მუშაობდი შარლ მიშელთან, ჯორჯია მელონთან, შოუცთან, ნიდერლანდების პრემიერთან და სხვა ლიდერებთან ერთად, რათა გვეპოვა გამოსავალი, როგორ წავსულიყავით წინ ორბანის გარეშე. მთელი ეს გეგმა უნგრეთის პრემიერთან მიმართებაში წინასწარ იყო ორგანიზებული, თუმცა სიგნალი თავად ორბანისგან მივიღეთ და ეს სიგნალი უყურადღებოდ არ დარჩენილა. რაც მან თქვა, ჩვენის გავაკეთეთ, არანაირი სიურპრიზი. Როგორც მოისმინეთ, საფრანგეთის პრეზიდენტმა განმარტა, რომ მთელი ეს გეგმა უნგრეთის პრემიერთან დაკავშირებით იყო წინასწარ ორგანიზებული ევროკავშირის ლიდერების მიერ, თუმცა ემანუელ მაკრონი აქვე განმარტავს, რომ სიგნალი უშუალოდ მიიღეს ვიქტორ ორბანისგან. რა იგულისხმა ემანუელ მაკრონმა ამ სიგნალში? ჩვენ შეგვიძლია ეს ასე განმარტოთ, რომ რამდენიმე დღის წინ, სამიტამდე რამდენიმე დღის წინ უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ფრანგულ გამოცემასთან ინტერვიუში
ხელში აღნიშნა, რომ ის საკითხზე ვეტოს დადებას არაპირებდა, თუმცა არც მომხრე არ იყო უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დაწყებისა და შესაბამისად სწორედ ეს ფრაზა, რომ ის ვეტოს დადებას არაპირებდა, სავარაუდოდ გახდა უკვე ერთგვარი მანიშნებელი სიგნალი ევროკავშირის ლიდერებისთვის და საბოლოოდ ევროპელმა ლიდერებმა შეიმუშავეს ერთობლივად ეს გეგმა, რომლის თანახმადაც მოახერხეს და ჩიხიდან გამოიყვანეს სამიტზე კენჭისყრის პროცესი. Მადლობა, ნათია ქოქოსაძე საუბრობდა ევროკავშირის ისტორიული სამიტის კულუარულ დეტალებზე. Საოკუპაციო ძალები საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას აგრძელებენ. Რუსმა ფორმიანებმა მცხეთა მთიანეთში სოფელ ციგრიანის მახლობლად ახალი საოკუპაციო ბანერი დადგეს. ინფორმაციას ანტისაოკუპაციო მოძრაობა ავრცელებს, სადაც ასევე საუბარია სოფელ თამარიანის სიახლოვეს, რუსი ფორმიანების გააქტიურებასა და მათი ტექნიკის გახშირებულ გადაადგილებაზე. ეს ის ტერიტორიაა, სადაც ქართული პოლიცია არ პატრულირებს, რის გამოც ადგილობრივები მუდმივი საფრთხის ქვეშ ცხოვრობენ. ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის განახლება ფაქტს კი მთავარ არხ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურშიც უდასტურებენ და გვითხრეს, რომ ევროკავშირის ცხელი ხაზი გააქტიურებულია. ეს ბანერი აშკარად აცხადებს იმას, რომ კრემლის ხევის მიმდებარე და საქართველოს რაიონში რუსები ძალიან აქტიურად არიან, იქვე მდებარეობს რუსების 24-ათიანი საოკუპაციო პოსტი, რომლიდანაც ისინი აწარმოებენ მუდმივ პატრულირებას კრემლის ხევის მიმდებარედ. Ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლები გვიყვებიან, რომ ბოლო დროს ზუსტად აი ამ ქედზე, ოკუპირებულ ქედზე, ყოველ ღამე ისმის მძიმე ტექნიკის ძრავების ხმა და იმდენად მკაფიო და ძლიერი არის ეს ხმა, რომ მათ არაძლევთ დაძინების საშუალებას. ასე რომ რუსი საოკუპაციო ძალები აგრძელებენ თავის მოქმედებას, თავის აგრესიას, ხოლო მცხეთა მთიანეთი, ზემო იმერეთი, ზემო რაჭა, ეს ის რეგიონებია, სადაც სამწუხაროდ შესაბამისი სტრუქტურების წარმომადგენლები არადიან, არ არის ფაქტობრივად არც ერთი საგუშაგო თუ არ ჩავთვლით სინაგურისა და ახალგორის გამშვებ პუნქტებს. Რატომ დაიხურა გადაცემა გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქე? საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ოფიციალური განცხადება რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა და დაწერა, რომ რომელიმე გადაცემის ირგვლივ საკითხის პოლიტიზება მიუღებელია. თუმცა ფაქტია, რომ ტელევიზიის მენეჯმენტი, რომელსაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება მომავალ წელს 100 მილიონზე მეტი ექნება, ერთ-ერთ ყველაზე ყურებად გადაცემას ფორმალურად ფინანსური რესტრუქტურიზაციის გამო აუქმებს. მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრები ამბობენ, რომ საკითხი არც ერთ ხდომაზე არ განხილულა და გადაწყვეტილება მათთვისაც მოულოდნელი იყო. დავით გორგილაძის გადაცემის ეთერიდან მოხსნა საზოგადოების პროტესტი მოჰყვა და შეიქმნა პეტიციაც, რომლის ადრესატი საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობაა. Petiția șocmeni 1 საათზე ცოტა მეტი ხნის წინ, მას აქვს ერთადერთი მიზანი, რომ გამოხატოს საზოგადოების აზრი დათო გორგილაძის გადაცემის დახურასთან დაკავშირებით. ეს გადაცემა გადიოდა საზოგადოებრივ მაუწყებელზე და შესაბამისად საზოგადოებრივი მაუწყებელი არ არის კერძო ტელევიზია, ის არის საჯარო სიკეთე, ეკუთვნის ხალხს და ვალდებულია მოემსახუროს ხალხს. სხვას ვერაფერს ვერ ვიფიქრებ გარდა ცენზურისა, მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, წარმოების კუთხით არ არის მაღალბიუჯეტიანი გადაცემა, არც ბევრი წამყვანი არ ყავს, არც განსაკუთრებულ სტუდიას არ საჭიროებს, ხო, ერთ-ერთი ყველაზე უფრო მოკრძალებულ ბიუჯეტიანი გადაცემაა და დათო, რა თქმა უნდა, თვითონ როგორც ფიგურად, არამხოლოდ დათო, არამედ დათო, ვისაც მასპინძლობს ის ადამიანები, ეს არის კრიტიკულად მოაზროვნე, საღად მოაზროვნე, განათლებული ადამიანები, რასაც ასე უშინდება ჩვენი ხელისუფლება. არ ვიცი, რა და რა გადაცემები არის დახურული, რა მიზეზით არის დახურული, როგორი საბიუჯეტო ცვლილებები ახლავს ამ პროცესთან და რატომ მოხდა ყველაფერი იმგვარად, რომ ერთ დღეს დაამტკიცეს ბიუჯეტი, ჩვენ ხმა არ მიგვიცია, მართალია, მაგრამ ხომ დაამტკიცა საბჭომ ბიუჯეტი და მეორე დღეს დახურეს გადაცემები. ხომ არ იყო დაკავშირებული ეს ამბავი იმასთან, რომ გადაცემის ავტორი, მაგალითად ამ შემთხვევაში დავით გორგილაძე, თავის დროზე აპროტესტებდა რუსულ კანონს. ჩვენ ამ საქმეს ესე რა თქმა უნდა არ დავტოვებთ და ვაპირებთ ახლა გამოვითხოვოთ სრული ახსნა განმარტება დირექტორებისგან. ვაპირებ შეკითხვის დასმას დირექტორის მისამართით და მე ველოდები ძალიან კონკრეტულ ახსნას, თუ რა ხდება, იმიტომ რომ
როგორც ვრცელდება ინფორმაციები, მარტო ერთ გადაცემაზე არა, ლაპარაკი კიდე სხვა გადაცემებზეა საუბარი. Და საერთოდ მე მგონი დირექტორმა გააგვარკვიოს და აგვიხსნას თუ რასთან გვაქვს საქმე, რა მოვლენასთან გვაქვს საქმე, რატომ უნდა გაქრეს აი ესეთი ტიპის გადაცემები ეთერიდან. მე ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. Ფიქრობ ორ შაბათს უკვე გაუგზავნით შესაბამის კითხვებს და რაც შეიძლება სწრაფად ველოდებით პასუხებს. Საქართველო უკვე ოფიციალურად ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანაა. მართველი პარტია კი ევროინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე ერთ-ერთი მთავარი პირობის. დეპოლარიზაციის შესრულების ნაცვლად პოლარიზაციას კიდევ უფრო აღრმავებს. ამ ფაქტის ნათელი მაგალითია სახალხო ზეიმი, რომელიც ქართულმა ოცნებამ თითქმის პარტიულ ღონისძიებად გადააქცია და პრეზიდენტ საზოგადოების წინაშე სიტყვით გამოსვლის უფლება არ მისცა. მეტიც, ალმაზურაბიშვილის სცენაზეც კი არ აუშვეს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ საზოგადოების დაყოფა მართველი პარტიის ინტერესებშია და ოლიგარქის გუნდი დეპოლარიზაციის პუნქტის შესრულებას არაპირებს. Სამწუხაროდ, ქართულ ოცნებას გაუჭირდა ევროპულად და კულტურულად მოქცევა, რასაც საჭიროებდა ვითარება და იმსახურებდა ამ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული ნაბიჯის აღნიშვნა. Და არ მისცა ქვეყნის მეთაურს შესაძლებლობა, რომ მიემართა სიტყვით შეკრებილი საზოგადოებისთვის. Მე ვფიქრობ, ეს საზოგადოების უპატივცემობაც არის, როდესაც ასე იქცევა ორგანიზატორი ღონისძიების. Თუმცა არაუშავს, მე მიმაჩნია, რომ პრეზიდენტის იქ ყოფნა უკვე იყო განაცხადი და მნიშვნელოვანი და სწორი განაცხადი მოცემულ მომენტში. ის, რაც გუშინ თქვენ ნახეთ, ვინმეს იოტის ოდენად განცდა გიჩნდებათ, რომ მათ რამე თანამშრომლობა უნდათ. Რატო განაგდეს პრეზიდენტი გუშინ? Რატო იქცევიან? Რატო ხლეჩენ? Რატო ყოფენ? Რატო არც ერთხელ, არც ერთი ოპოზიციონერისთვის არ დაურეკავთ, რომ მოდით მაგალითად გუშინელ ზეიმს? გუშინელი დღეს აჩვენებს, რომ ქართული ოცნება ყოფს, ჩვენ გვინდა გავაერთიანოთ. Თუ ერთიანობა არ იქნა ეროვნული ამოცანების წინაშე, შეუძლებელია რომ წინაბიჭი გადადგა. საკმაოდ უხერხული ფაქტი იყო, როცა ევროკავშირის ელჩმა პირველ რიგში პრეზიდენტს მიულოცა და მიხედა პრეზიდენტი იქ არისო. ის იყო ერთადერთი ფიგურა, რომელსაც ქართლოცნებასთან ჰქონდა მნიშვნელოვანი კავშირი და იმ დღეს ჩვენ სცენაზე ვერ ნახეთ. მე დეპოლარიზაცია ამ ქვეყანაში როგორც ყურებ, არ წარმოვიდგენია. ჩვენ ყავს მართველი პარტია, რომელიც იმ ადამიანს, ვინც დასავლეთს ითხოვდა, ანარქისტებს და სატანისტებს ეძახდათ. ახლა ამის ფონზე როგორ უნდა მიიღოთ სერიოზულად, რომ ჩვენ შორის რაც ეს უბსკული გაქრება. არ გონი ეს ესე მოხდეს, მაინც იქნება მნიშვნელოვანი დაპირისპირება 2024-ში ესეთი პოლარიზაციით და იქ უნდა დამარცხდეს ქართული ოცნება. სხვა შანსი არ არსებობს. ეს რეჟიმი დგას დეპოლარიზაციაზე, მათ ძალაუფლების ერთ-ერთი მთავარი საყრდენი. ისინი ამით ეცადნენ აბსოლუტურად ყველასთვის, მათ შორის გუშინდელი იმ ზეიმით ეცადნენ ყველასთვის, ეჩვენებინათ, რომ კი ისინი არიან მთავარი ფაქტორები, რის გამოც ამ ქვეყანამ მიიღო კანდიდატი სტატუსი და სწორედ ამიტომ იყო მიბმული მათ შორის პარტიული განცხადებები და მადლობები ბიძინა ივანიშვილზე, რომელსაც არანაირი როლი არ ქონია გარდა ნეგატიურისა ამ პროცესში. Რა გზა უნდა გაიაროს საქართველოს წევრობის კანდიდატის სტატუსიდან ევროკავშირში საბოლოო გაწევრიანებამდე? შემდგომ ეტაპზე გადასასვლელად მთავარი მცხრადათქმის შესრულება, რომელიც ევროკომისიამ ჩვენ ქვეყანას გაუწერა. ევროპა საქართველოსგან დემოკრატიულ რეფორმებს ითხოვს. ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს კი ევროპელი ლიდერები 2024 წლის ბოლოს ევროკავშირის სამიზე შეაფასებენ და გადაწყვეტენ, არის თუ არა საქართველო მზად გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დასაწყებად. ოპოზიციასა და მესამე სექტორში ფიქრობენ, რომ ოლიგარქის ხელისუფლების პირობებში კანდიდატის სტატუს მხოლოდ ფორმალური დატვირთვა აქვს და ევროკავშირში სრული ინტეგრაციისთვის გადამწყვეტი 2024 წლის არჩევნები იქნება. მომავალი წლების განმავლობაში ჩვენ უნდა ჩავატაროთ კონკრეტული რეფორმები, რომელიც დაახლოებს საქართველოს მართლობის სისტემა იქნება ეს თუ ეკონომიკური მდგომარეობა თუ ადამიანის უფლებები, აი ეს ყველაფერი დაახლოვდება ევროკავშირის სტანდარტებთან. ჩვენ კიდევ ბევრი სამუშაო გვაქვს. მომავალ წელს ჩვენ გვაქვს შესასრულებელი 9 ნაბიჯი, ეს არის უფრო ნაბიჯი ვიდრე დათქმა და ჩასატარებელი გვაქვს კონკრეტული რეფორმები სხვადასხვა მიმართულებით. მნიშვნელოვანია, რომ საქართველო ძალიან სწრაფად, რაც შეიძლება მოკლევადებში დაეწიოს, ასე ვთქვა, ჩვენს პარტნიორებს და გადავიდეს მათ შორის ევროკავშირის წევრგაწევლიანების მოლაპარაკების ეტაპზე და ეს იქნება დამოკიდებული უკვე ჩვენზე, ქართულ ხალხზე. ეს არ იქნება სამწუხაროდ დამოკიდებული ქართულ ოცნებაზე და ხელისუფლებაზე. მათაც კარგად იციან და ევროკავშირიც კარგად იცის, რომ ეს არ არის ხელისუფლება, რომელიც თავს გაართმევს იმ ამოცანებს, რომელიც ეწერა 12 პუნქტში. შემდეგი ნაბიჯები უნდა იყოს, ანუ სწორად მოფიქრება იმ
ის როგორ შეიძლება ამ რეჟიმის დღევანდელი ქართული ოცნების ცვლილება ისეთი ძალით, რომელიც ევროკავშირთან ბევრად უფრო მარტივად შეასრულებს იმ პირობებს, რაც არის გაწერილი. ეს რეკომენდაციები არათუ შესრულებულია, არამედ დამატებულია კიდე კონკრეტული პუნქტები, რომელიც პრობლემატურია. Ამას ვინ შეასრულებს? რუსული პარტია ამას არ გააკეთებს. ამიტომ არის 2024 წლის არჩევნები მნიშვნელოვანი, რომ ქართველმა ხალხმა, რომელიც 1-0 უგებს რუსულ პარტიას, კვლავ ეს ბრძოლა მიიყვანოს ბოლომდე. ისინი არაფერს არ შეასრულებენ, მათ ეს კანდიდატის სტატუსი არ ჭირდებოდათ, არ უნდოდათ. ამიტომ ნუ გვექნება ილუზია, რომ რამეს ისინი გააკეთებენ. სურვილი არ აქვს გააკეთებს. რუსული ვექტორი ამ მთავრობისთვის რჩება მთავარი ვექტორი. რუსეთისკენ სიარული. სიარული ისევ და ისევ, რომ რუსეთი იყოს ჩვენი ძირითადი პარტნიორი და შეიძლება გადაგვაქციონ კიდევ რუსეთის გუბერნიებად. ეს არის მაგათი ამოცანა და ეს საჩუქარი, რაც ევროპარლამენტმა, ევროპამ ჩვენ გვაჩუქა, ქართველ ხალხს აჩუქა, ამათვის არ არის დიდი სიხარულის მომტანი. მხოლოდ ხელისუფლების ცვლილება მოგცემ საშუალებას, რომ საკმაოდ სწრაფად იცხრა დარჩენილი დათქმათ შევასრულოთ და დავიწყოთ ეგრეთ წოდებული მოლაპარაკების პროცესი უკვე სრულყოფიან ევროპას. ამდრომდე მძიმეა მცირეწლოვანი ბავშვის მდგომარეობა, რომელიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მერიაში ძაღლმა დაგმინა. 5-2 წლის ძმებს თავს ძაღლი გუშინ დაესხა და მძიმე დაზიანებები მიაყენა. განსაკუთრებით რთულადაა უმცროსი ბიჭის მდგომარეობა. ის თავდაპირველად ქუთაისში გადაიყვანეს, მაგრამ მდგომარეობის სიმძიმის გამო საბოლოოდ მისი თბილისში გადმოყვანა გახდა საჭირო. საზარელ ფაქტს თვითმხილველები იხსენებენ. 12 საათის ის უკეთება ოპერაცია და მე გეცოდინება ზუსტი პასუხი როგორ იქნება. მომრება როგორია იქნება რას იმენ ძიმე თუ ძიმეთა. თავი ვაფშე უკან მხარე ვაფშე ამძრალია ბავშვს. რანაირად და კისერში. ჭიშკათან იყო ბავშვი გაუღია ჭიშკა და ეგრევე ეცაო ბავშვი ბორსო და იმასკნა ჯერ უფროსი უკვინია და მე ამაზე პატარაზე. ეზოს გვიდა თურმე და ბავშვები იქვეყავდა. ერთი რო დაკბინა და საშველად მიმართა ყველას მეუბრუნებულზე მეორეც დაჭმული ვეღარ გამოარქვა ხელიდან და ამდილას ფოტო ვნახე ბავშვი. საერთოდ თავზე ქალიკი ხორცი არა აქვს. დაჭმულია მთელი თავი და ძალიან ძიმე მდგომარეობა. ნახე ბავშვის ქალა რა, ნახე გუშინ იმ ბაღანას რა გადაარჩეს მე არ ვიცი. ეს რა ბოდიც? არ ვესწრებოდი და ხლობლის შვილია აგერ, მაგრამ მე ის რა ნახე მე არ ვიცი. დღეს რაფერ უნდა ვიმუშაო, არ ვიცი ფერ დღეში. აქცია 4 ფეხა მეგობრების უფლებების დასაცავად. შეკრების ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ყაზახეთის მოქალაქეს, რომელიც თამაზ ელისბარაშვილის შვილს, გურამ ელისბარაშვილს დაუპირისპირდა და ძაღლსაც ფეხი მოუქნია, სამართალდამცავები ხელს აფარებენ. ძაღლების სიყვარული ჩვენი უფლებაა, აცხადებენ აქციის მონაწილეები და უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის შესაბამისი პასუხისმგებლობის დაკისრებას ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ ინციდენტი 14 ნოემბერს მოხდა, რა დროსაც ბიზნესმენის შვილმა პასუხა ცეცხლსასროლი იარაღის გამო ყენებით ყაზახეთის მოქალაქე დაჭრა და გაუფრთხილებლობით თავადაც მიიღენა ჭრილობა. გურამ ელისბარაშვილი დაკავებულია. ყაზახი მოქალაქე, რომელმაც რამოდენიმე კვირის წინ ძაღს ამოარტყა წიხლი, რასაც მოყვა სისხლიანი დაპირისპირება და ჩვენი მოთხოვნაა, რომ გამოძიება წარიმართოს სწორად და უცხო ქვეყნის მოქალაქეები არ სარგებლობდნენ დაუჯერობით სინდრომით და მათზეც ისევე იმოქმედოს კანონმა, როგორც საქართველოს მოქალაქეებზე. ეს საჯურ ზავნაშავე და ირღვევა საქართველოში ცხოველების უფლებები. რომ მოხდეს მაგაზე რეაგირება, რადგან არის უცხო ქვეყნის მოქალაქე, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არ აქტიურობენ. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის მთავარი ეთერში უკვე 9 საათზე ნინო გასტელიანთან ერთად დაგიბრუნდებათ. მე კი გემშვიდობებით. ნახვამდის.